ახლა არ ვიცი თქვენ მოგახსენებათ თუ არა, მე ძალიან ვარიდებ თავს სატელევიზიო გამოსვლებს. შეძლებს და მაგვარად. მაგრამ ნუ დღეს დავთანხმდი. ვინაიდან საკითხი ეხება ბატონ ანზორ ერქომაიშვილს. ახლა მე დაახლოებით წარმოდგენილი მაქვს რა დარჩება საბოლოოდ ჩემი ნალაპარაკებიდან. მაგრამ მიუხედავად ამისა, მაინც ჩემსას მოგახსენებ. მე ძნელად წარმომედგინა, რომ მოვესწრებოდი იმ დროს, როდესაც შესაძლებელი გახდებოდა ანზორ ერქომაიშვილის სახელის აუგად ხსენება. როგორც წესი, ბრძოლა საყოველთაოდ აღიარებული ავტორიტეტების მიმართ ეფუძნება ორ განუკურნებელ სენს. ეს გახლავთ შური და ნიჭის უკმარისობა. მე მსმენია და გამიგია ევგენი მიქელაძის და სანდრო ახმეტელის გარემოცვაზე. და დარწმუნებული ვარ, რომ აი ამ სცენით დაავადებულებმა გარკვეული როლი ითამაშეს ამ ორი დიდი პიროვნების ბედიღბალში. მოგახსენეთ, რომ მე ეს მსმენია და გამიგია. მაგრამ სამწუხაროდ მე თვითონ გავხდი მომსწრე იმისა, როგორი ინსინუაციები იმართებოდა ჯანსუღ კახიძის წინააღმდეგ მთელი მისი შემოქმედების პერიოდში. ვინაიდან ჩვენ ეს პერიოდი ერთად გამოვიარეთ, მე ეს ყველაფერი მახსოვს. არასოდეს არ ვიკადრებ ამ პიროვნებების გვარების დასახელებას, მაგრამ ეს გრძელდებოდა მთელი შემოქმედებითი მოღვაწეობის დროს ჯანსუღის მიმართ. სხვათა შორის იმასაც მოვესწარი, როგორ გაისტუმრეს რუსთაველის თეატრიდან ბატონი რობერტ სტურუა. ესეც ძნელად წარმომედგინა, მაგრამ ეს მოხდა. საერთოდ ჩემი ასაკიდან გამომდინარე, მე ბევრი რამის მომსწრე გახლავართ. საუბედუროდ ყველაფერი მეორდება. არავითარ შემზარავ გაკვეთილებს არავითარი მნიშვნელობა არ აქვს. ამიტომაც არ მიკვირს, აბსოლუტურად არ მიკვირს, რომ გამოჩნდნენ რამოდენიმე ადამიანი, რომლებიც ბატონ ანზორს არამხოლოდ აუგად ახსენებენ, არამედ კონტექსტში სარგებლობენ ცნებებით, როგორიც არის მაფია და აღარ მახსოვს კიდე რაღაც. აი სწორედ ამ განაპირობა ჩემი სურვილი დღეს მე აქ მოვსულიყავი და ეს განცხადება გამიკეთებინა. ანზორ ერქომაიშვილი კი როგორც მოვლენა ერთია, იშვიათია, განუმეორებელია და უნიკალურია. ჩემი როგორც მუსიკოსის დამოკიდებულება ანზორის მიმართ საკმაოდ მარტივია. თავის სფეროში მას
ბადალი არ ყოლია, ბადალი არ ყავს დღეს და სამწუხაროდ კარგა ხანს ბადალი არ ეყოლება. და კიდევ ერთი. მე გაკვირვებული ვარ აი ამ რამოდენიმე პიროვნების და მათი ეთყობა სულის ჩამდგმელის ვაჟკაცობით, რომლებიც თავს აძლევენ უფლებას ილაპარაკონ იმაზე, რომ ანზორ ერქომაიშვილს არ აქვს უფლება იყოს სამეთვალყურო საბჭოს ხელმძღვანელი. და მათი ვაჟკაცობის მიკვირს იმიტომ, რომ ჩვენი საზოგადოების უდიდესი ნაწილისთვის ანზორ ერქომაიშვილი თავის სფეროში იყო, არის და რჩება ჯერჯერობით პატრიარქატ. აი ამით მინდა დავამთავრო ჩემი მოკლე გამოსვლა. მას და მას გასაკვირი არ არის ეს ამბავი, იმიტომ რომ რამდენიმე წლის წინ მიდოდა დამედგა რუსთაველის ვეფხისტყაოსანი და ანტყდა დიდი სკანდალები ქალაქში. მე არ დავიწყე პასუხის გაცება და უბრალოდ თქვი, რომ მითხარით თუ შეიძლება, რატომ არ ვიცით მისი სახელი და ნამდვილი გვარი და რატომ არის თუ მართლა ასეა დასაფლავებული იერუსალიმში და რა მოხდა ისეთი, რომ მისი ხსენება არ არის მატიანეში, იმ დროის მატიანეში. მერე გამახსენდა გურამიშვილის ბედი, მერე გამახსენდა ბარათაშვილის ბედი, რომელიც მისმა ნათესავმა ბიძამ ვერ მოაწყო სამსახურში და გარდაიცვალა საწყალი, სადღაც აზერბაიჯანის ტერიტორიაზე. მერე გამახსენდა ილიას მკვლელობა, მერე უკვე 20-იანი წლები, ტიციან ტაბიძე, გაფრინდაშვილი, გენიალური პოეტები. და მომეჩვენა, რომ თითქოს ჩვენ ქართველები რაღაც ძალიან დიდი ვნებით, ვეპყრობით ნამდვილ ქართველებს, გენიოსებს და ბოროტებისკენ ვართ მიმართული თითქოს. და ანზორი მე ახლა ცოტა არ იყოს ვერკოი მუსიკაში ისე საშუალოდ და ვიცი, რომ ეს რაც გააკეთა ანზორმა ჩვენი ქართული მუსიკისთვის, ეს არის უნიკალური რამ. ხშირად დავდივარ უცხოეთში და ჩამაქვს იქ საჩუქრად მსახიობებისთვის ის ჩანაწერები, რომელიც არსებობს, ის საოცარი მიგნებები, რაც ნახა ანზორმა სხვადასხვა ქვეყანაში ქართული ჩანაწერების. და ყოველთვის აღფრთოვანებაში მოდიან ის ხალხი, ვინც უსმენს ამ მუსიკას, რომელიც შემოგვინახა ანზორმა. Ну, ესეც რო არ იყოს, არის, მე მგონია, ერთ-ერთი საოცარი წმინდან ადამიანი. მე ალბათ ჩემი პროფესიიდან გამომდინარე არ მეშლება ხოლმე ამ შეფასებაში ადამიანის. და არც მიკვირს, რომ ის მიმართ ასეთი დამოკიდებულება. ბოლო რამდენიმე წელი კვლავ დაიწყო ისეთი აღზევება ნამდვილი ქართული ნიჭის წინააღმდეგ. მე ასემილი ავხსნა, რატომ ხართ თქვენ ჩუმად და არიკავებთ გარკვეულ პოზიციას. რატომ არის, რომ ბოროტება და სიკეთე ისე არიეთ, რომ ვერც გაერკვა ქართველი კაცი, სად არის სიმართლე და სად არის
სიცრუე. ეხლა გიყურებ და არც მისმენთ. მერე მოისმენთ ამას, ალბათ გონიათ. Და მე ვთვლი, რომ მოხდება ისე, როგორც გადაწყვეტს კულტურის სამინისტროებზეც, მე კარგად ვთქვი. სრულდებოდა გიას ვალსბოსტონი, რომელიც შესანიშნავად დაუკრა ლექსომ არაჩვეულებრივად და ვიღაც მოვიდა ჩემთან, მაშინ იყო მემანიშვილზე რაღაც სკანდალი. ლონდონში გაცხებული ვარ. Და მკითხა რა სიტყვით კულტურის სამინისტროზე. მე ძალიან მოკლედ უცხოდ ვთქვი. კულტურის სამინისტროში მოვიდა ის, ვინც არ უნდა მოსულიყო და დარჩა ის, ვინც არ უნდა დარჩენილიყო. და ჩემი ისეთი შეიძლება ცოტა აღერ ვთქვი, ვიდრე საჭიროა, მაგრამ დღეს ეს სიტყვები მე მგონია მართლდება. კიდევ კულტურის სამინისტრო პრაქტიკულად უნდა რაღაც გარკვეული პოზიცია დაიკავოს და დააფასოს ის ხალხი, ვინც მართლა წარმოადგენს რაღაცას ქართულ კულტურისთვის. და ჯერჯერობით მე ამას ვერ ხედა. არაფერი მაქვს დასამატებელი. მაგრამ ვინაიდან ანზორს ვიცნობ, რაც თავი მახსოვს, გასაკვირველია, მართლაც რომ ორ სიტყვას მეც ვიტყვი. ანზორი არის ქართული მუსიკის სიმბოლო. თუ ქართული მუსიკის სიმბოლო ერთ-ერთი უძლიერესი გამოხატულება ქართველობის არის ქართული სიმღერა, და ამას სათავეში უდგას ანზორი, ედგა და იდგება ყოველთვის. ეს ნიშნავს, რომ ანზორი არის ჩემთვის სიმბოლო ქართული ხალხური მუსიკის და საერთოდ მუსიკის, ისევე როგორც ბატონი გია, ისევე როგორც თეატრში და საერთოდ კულტურაში ბატონი რობერტ სტურუა. ერთი კი მინდა ვთქვა, გიასთან ძალიან ახლო ურთიერთობა მაქვს, ხშირად ვხედავთ ერთმანეთს. მე მინდა ამ კრიზისს მადლობა უთხრა, რომ ბატონ რობერტთან შემოხვედრა ამდენი წლების შემდეგ. და კიდევ ვიტყოდი, სევდიან რამეს. ერთგვარში შემდის და მეორეში გამომდის ეს სიტყვა, აჭედვა. თუ ანზორის და ამ ფოლკლორის კაბინეტის პროსტორატ კერძოთ ანზორის ოფისი ასაჭედია, სიამუნებით ვიცემ იმ ხალხს, ვინც ეს გააკეთა, ჩაკუჭსაც და ლურსხვებსაც მობძანდნენ და დავით თორაძის, ლიან ასათიანის, ასევე ჩემი და ჩემი და ნინო თორაძის სახლიც აგვიჭედონ და ნუღა შემიშვიდეთ. Thank you.